ahet male. Ისევ ექსკლუზივი. კურიერმა მოიპოვა და დღეს გიჩვენებთ როგორ გაანადგურეს მტკიცებულებები 2012 კლასელის მკვლელობის საქმეში. ჩვენ ხელში ჩაგვევარდა სათვალთვალო კამერის ჩანაწერები და ჩვენებები სასამართლო დარბაზიდან, საიდანაც ირკვევა, რომ 51 სკოლის ორი მოსწავლის მკვლელობის შემდეგ ჩხუბის მონაწილეებმა სისხლიანი ტანსაცმელი და სხვა მტკიცებულებები საკანალიზაციო ჭაში ჩაყარეს. პეკინის ქუჩაზე დამონტაჟებული ვიდეო დაკვირვების კამერაში ჩანს უფრო მეტი, მათ შორის პროკურატურის ყოფილი მაღალ ჩინოსანი მირზა სუბელიანი, ვისი გვარიც 51 სკოლის მოსწავლეების მკვლელობის საქმეში მანამდეც არაერთხელ გაისმა. რა ინტერესი ჰქონდა პროკურატურის ოჯახის წევრების ნათესავებს წაეშალათ კვალი? გასულ კვირას შოკის მომგვრელი ჩვენებები მისცა სასამართლოს 51 სკოლის ორი მოსწავლის მკვლელობაში ბრალდებულმა. სასამართლო დარბაზში მან თქვა, რომ ლევან დადუნაშვილს და დავით სალარიძეს სასიკვდილო დაზიანებები ხორავას ქუჩის ბნელ ფარდულში კიდევ ორმა ახალგაზრდა მიაყენა და ისინი ახლა ქუჩაში დადიან. ამ ჩვენებას დარბაზში ისმენდა მოკლული დავით სალარიძის მამა, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ ეჭვი აქვს ყოფილი პროკურორის მირზა სუბელიანის ოჯახის წევრებზე, სწორედ მათზე, ვინც კამერის ჩანაწერებითა და მტკიცებულებით ამ ყველაზე მნიშვნელოვან მასალას საკანალიზაციო ჭაში ყრიდა. კურიერის მოპოვებული ჩანაწერები 4 ნაწილისგან შედგება. პირველი ფაილის დაწყების დრო გასული წლის 1 დეკემბრის 13 საათი და 55 წუთია. ამ დროს ხორავას ქუჩაზე არასრულწლოვნების დაპირისპირება უკვე დასრულებულია. სასიკვდილოდ დაჭრილი დავით სარალიძე და ლევან დადუნაშვილის საავადმყოფოში არიან გადაყვანილი. სისხლიანი დაპირისპირების სხვა მონაწილეები კი გაქცეული. კურიერმა საქმის ერთ-ერთი ფიგურანტის, მიხეილ კალანდიას სახლთან დამონტაჟებული კამერის ჩანაწერები მოიპოვა. ვიდეომასალა ორი მოზარდის მკვლელობის შემდეგ მათ სახლთან განვითარებულ მოვლენებს ასახავს. კაზინო აჭარა, სათვალთვალო სისტემა, კალანდიას საცხოვრებელი კორპუსის შესასვლელი ჭიშკრის მოპირდაპირედაა დამონტაჟებული. პირველი ავტომობილი, რომელიც დღის 14 საათის შემდეგ ეზოში შედის, შავი BMW-ა. თავად მძიმე დანაშაულის დაფარვაში ბრალდებულმა კალანდიებმა სასამართლოს უთხრეს, რომ ავტომობილი მათი ოჯახის მეგობარს, გიორგი თურქიას ეკუთვნის. საქმის მასალებით ირკვევა, რომ თურქია ისპირია, რომელმაც მკვლელობის შემდეგ მიხეილ კალანდია ერთ-ერთ ბრალდებულთან ერთად პეტრიაშვილის ქუჩის სამალავიდან სახლში მიიყვანა. ჩემ ძმას თან მქონდა დარეკილი, რომ ვიჩხუბეთ ვერაზე ვიღაცაებ თანამეთქი და მოგვაკითხე, რომ არ ვცემ თანამეთქი ბევრნი არიან თქოს ხარ. ნახე ვარზე მეტი იმ იქ ცხოვრობს და თან ბევრნი იყვნენ, ხა რო არ გამოვკიდებოდნენ და არ გაველახეთ მაგით. შეშინებულები ვიყავ. სახლში ვარ და მოვალ მალე. მოვიდნენ ჩემი ძმა, მამაჩემი და მამაჩემის მეგობარი, მამაჩემის მეგობრის მანქანით. გიორგი თურქია. გავედი მე შევხვდი და რახან დასწრების სისხლიანი ქონდა, მე მანქანას ჩავჯექი, ჩემი ძმა მივიდა, თავის კურტკა მოაფარა და მანქანა მივაყენეთ მე და სახლში ჩაჯდა. ვინმე სულ არ შეენიშნა სისხლიანი დასწრების სიყრული, ცოტა გასაკვირია ალბათ. ჩარჯა მანქანაში და წამოვიდი ეზოში. ჩემი პირველი რეაქცია იყო, რომ მამას უთხარი, ჩინგის კომანდიას კი. შემდეგ დავურეკეთ მამაჩემის ძმას, გიორგი თურქიას, შემინდის ნათლი აგივე. მანქანა ყავდა და ახლოს იყო. გამოგვიარა გიორგი თურქია, ჩავწყვეტით კოლონიასა და წავედით ბათუმის ამოსაყვანად. მოვედით პეტრიაშვილზე, მეექვსე სკოლის მოპირდაპირე მხარეს. ჩემი ძმა გამოვიდა გზაზე, ჩვეულებრივთან დაგვინახა და ხელი დაგვიშ მე მივედით, მე გადავედი მანქანა და ვკითხე სად არის და მიმითითა ეზოში შესაძლოა რაღაც არ სავით იყო რაღაც მსგავსი. ის რომ შევედი დავხვდა, გაფიქრებული იყო სახეზე. როგორც ირკვევა, გიორგი თურქიას იმ დღეს კალანდიებთან ხშირი მიმოსვლა ჰქონდა. თუმცა გავყვეთ ქრონოლოგიურად. დაახლოებით დღის 3 საათისთვის ეზოში წითელი ფერის Toyota Prius-ი შედის, რომლის მფლობელიც მირზა სუბელიანის მეუღლე თეა კაკუბავაა. კალანდიების ჩვენებიდან ირკვევა, რომ იმ დროს მასთან ერთად მისი შვილიც იმყოფებოდა, რომლის დაჩაგვრის გამოც მოზარდები ერთმანეთს სასიკვდილოდ დაუპირისპირდნენ. დედა მოვიდა ჩვენი მოსვლიდან დაახლოებით 1-5 საათში ჩვენ სახლში, რომ ჩემი და შულთან სანდრო სულელიანთან ერთად. მამაჩემმა დაურეკა და თქვა, რომ მოსულიყო. უთხრა, რომ ჩხუბი მოვიდა ბავშვის სკოლაში და მოდი ჩვენ და სახლში. არაფერი არ მომიყოლია, იმიტომ რომ
მოყოლილი ქონდა უკვე ალბათ რა მოხდა, იმიტომ რომ კითხვაც არ დაუსვამს ჩემთან კონკრეტულად არ მოსულან ჩვენთან მოვიდნენ სახლში მამა ჩემი ნახეს, იმიტომ რომ სკოლიდან ქონათ უკვე დარეკილი 51-ე სკოლიდან დეიდა ჩემთან დარეკეს, რომ ასე იჭუბეს და უბრალოდ მოვიდა ნათესავის სახლში, მის რა აღარ შეიძლება. რა ხდებოდა ამ დროს კალანდიების საცხოვრებელ სახლში ან ეზოში მასალაში არ ჩანს. სრული სურათის აღდგენა ისევ ჩვენებებითაა შესაძლებელი. ჩემთან ბინაში ავედით მე, ჩემი შვილები ლუკა და მიხეილ კალანდიები, ჩემი მეგობარი გიორგი თურქია და მიხეილის მეგობარი. ბინაში ასვლის დროს ვუთხარი რომ შესულიყო აბაზანაში და ებანავა, რადგან სულ სისხლიანი იყო. სანამ აბაზანაში იყო, მე მიხეილს დაწურლებით მოვაყოლე თუ რა მოხდა. ჩემმა შვილმა მითხრა რომ მის დეიდაშვილს შეკამათება მოუვიდა მისივე სკოლის მე-11 კლასელებთან, რის გამოც დახმარებას თხოვა ჩემ შვილს მიხეილს. ჩემმა ბიჭმა დახმარება თხოვა მის მეგობარს, რომელსაც თავის მხრივ შეუგროვებია ბიჭები და ასულან დასალაპარაკებლად 51-ე სკოლაში. ის პირები, ვისთანაც თავიდან მოუვიდა კამათი და ჩემი შვილის მეგობრები თავიდან საუბრობდნენ 51-ე სკოლასთან და მერე ასულან ხორავას ქუჩაზე ერთ-ერთ ეზოში, სადაც საუბრის დროს მოუვიდათ ჩხუბი. მალევე გამოვიდა აბაზანიდან, მას ტანისამოსი გამოვაცვლევინე. მიხეილმა ჩემივე დავალებით გამოცვლილი ტანისამოსი სარეც ხმანქანაში შედო. სახლში ვავედით, სტანცველი გამოუცვალეთ, მამაჩემმა ის სტანცველი გასარეცხა შეაწყო და ჯანაშია საბანაო შეუშვით. ერთ-ერთი ბრალდებული სტანისამოსთან დაკავშირებით სხვა ინფორმაცია მისცა სასამართლოს ლუკა კალანდიამ. მისი ჩვენებით სისხლიანი ტანისამოსი სახლში არ გაურეცხავთ და ის მან სახლთან ახლოს გადაყარა. ამას ადასტურებს კურიერის მოპოვებული კადრებიც. მასალის პირველი ნაწილი ამით მთავრდება. მეორე ფაილის დაწყების დრო იგივე დღის 15:01. ამ მასალაში ძირითადად ლუკა კალანდია აქტიურობს. ის რამდენჯერმე გამორბის და შედის ეზოში. როგორც თავად სასამართლოზე აღნიშნა, ერთ-ერთი გასვლისას მისი ძმის და მეგობრის ტელეფონები მოიშორა. ტელეფონებით ასე პარში ჩავდები და ჩავყარა ეზოში, არის საქმეობისავით როლი საქმე იყო და იქ. ექსპერტის შესაძლებლად იქა ამოღებული. ახლა ექსპერტი ხო. მათ ამოიღეს ეს სიმარათები ტელეფონებიდან. ბავშვებმა მიხეილ კალანდიამ და გიორგი ჯანაშია. მითითება არ ყოფილა ეს რომ იტყვეს, იმიტომ რომ მოაშორეთ უბრალოდ ხო, ამას არ მომდეს ტელეფონები და მომწეს და თვითონ სიმარათები მე გადავყარე რა ჩემი ინიციატივით. ქუჩაში სანაწილზე ხსის. დაახლოებით 15:00 და 35:00 კალანდიების საცხოვრებელი სახლის ეზოში ფეხით შედის მირზა სუბელიანი, პროკურატურის ყოფილი მაღალჩინოსანი, რომელიც კალანდიების ოჯახის ნათესავია. რაზე ესაუბრა სუბელიანი, მათ უცნობია. ლუკა და მიხეილ კალანდიებს სასამართლოში ამაზე არ უსაუბრიათ. თენგიზ კალანდია კი გამოძიებისთვის მიცემულ ჩვენებაში ყვება, რომ ქვისლს ის ინფორმაცია მიაწოდა, რაც ბიჭებისგან მოისმინა. მირზა სუბელიანის მისვლიდან რამდენიმე წუთში ეზოში შედის ვერცხლისფერი ტოიოტა ვიცი, ავტომობილის მფლობელი კალანდიების მეზობლის, შაკო წინწკალაძის მეგობარია. საქმის მასალებით სწორედ ამ ავტომობილით მოხდა მიხეილ კალანდიასა და ერთ-ერთი ბრალდებულის ქალაქიდან გაყვანა. მასალის მიხედვით, ვიდრე მიხეილ კალანდიას და მის მეგობარს წაიყვანდნენ, ეზოდან ჯერ მირზა სუბელიანის მეუღლის ავტომობილი გავიდა.
შემდეგ ტერიტორიას ისევ ფეხით ტოვებს თავად სუბელიანი, თუმცა ამ დროს მასთან ერთად იყო მისი ქვისლი თენგიზ კალანდია. ძნელი სათქმელია რა მონაწილეობა მიიღო მან მოზარდების ქალაქიდან გაყვანის დაგეგმასა და მომხდარი დანაშაულის დაფარვაში, თუმცა მასალის მიხედვით მირზა სუბელიანის და თენგიზ კალანდიას გამოსვლიდან დაახლოებით ერთ წუთში ეზო დატოვა ვერცხლის ფერმა ტოიოტა ვიცმა. საქმის მასალებით ავტომობილში უკანისხდნენ მიხეილ კალანდია და მისი მეგობარი. Ამის შემდეგ მასალაში ჩანს, რომ საცხოვრებელი სახლისგან უკან ერთად ბრუნდებიან მამაშვილი, თენგიზ და ლუკა კალანდიები. თუმცა ამ კადრში ლუკას ქურთუკი აღარ აცვია. როგორც ცნობილია, საკუთარი ქურთუკი მან მისი ძმის მეგობარს მისცა. Мамашулс малеве миқва Тенгиз Каландиас мეგობარი გიორგი თურქია. ის საკუთარი ავტომობილით კალანდიების საცხოვრებელი корпуსის ეზოში გასული წლის 1 დეკემბერს რამდენჯერმე შევიდა და გამოვიდა. ამ მასალის მიხედვით შეიძლება ვარაუდი იმისა, რომ ხორავაზე მომხდარი დანაშაულის დაფარვაში გიორგი თურქიაც მონაწილეობდა. თუმცა მისი პასუხისმგებლობის საკითხი ამ დროისთვის დაყენებული არ არის. არაოფიციალური ინფორმაციით, თურქია იმ დროს პოლიციის მოქმედი თანამშრომელი იყო. 21 საუკუნის